2021 წელს საქართველოში მოჭრილი ყვავილებისა და კოკრების იმპორტი წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით გაიზარდა. გასულ წელს ქვეყანაში 2.200.000 ამერიკული დოლარის 878.5 ტონა ყვავილის იმპორტი განხორციელდა. 2020 წელს კი 1.000.000 ამერიკული დოლარის ღირებულების. რაც შეეხება პანდემიამდელ 2019 წელს ეს მაჩვენებელი 2.500.000 ამერიკულ დოლარს გაუტოლდა. ტოპ ქვეყნების ხუთეულში სახელდება სომხეთი, ეკვადორი, თურქეთი, კენია და ნიდერლანდები. ყვავილებზე ყველაზე დიდი მოთხოვნა თებერვალ-მარტის პერიოდში, როცა მსოფლიოს სიყვარულის დღეს აღნიშნავს, მარტში კი საქართველოში დედის და ქალთა დღეს აღნიშნავთ. რა მდგომარეობა წელს ყვავილების ბაზარზე ქვეყანაში, შემცირდა თუ არა მოთხოვნა და როგორია ფასები, მაჩვენებლები და სამზადისი ყველაზე დატვირთული მარტის დღესასწაულებისთვის? მაკუნა გაბუნია Mao Flowers-ის დამფუძნებელ უპასუხებს დღეს ჩვენს შეკითხვებს. დილომ შვიდობის მაკუნა, მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად. პირველ რიგში მოდი ბაზარი შევაფასოთ, რა ხდება წელს, ჩავიარეთ უკვე სიყვარულის დღე 14 თებერვალი და როგორი მოთხოვნა დაფიქსირდა და რას ველოდებით უკვე მარტის დღესასწაულებისთვის? მოგესალმებით და მივესალმებით თქვენს მაყურებელს. წელს ფაქტობრივად ყველაზე ცუდი წელი იყო. პანდემიასთან ერთად შეფერხებულად მოგვეწოდება, მოკლედ იმპორტი ხდება შეფერხებულად მოგვეწოდება და შესაბამისად ანუ წელს 14 თებერვალი ფაქტობრივად ჩაგვივარდა. იქიდან გამომდინარე, რომ წითელი ვარდი საერთოდ ვერ შემოვიდა. ტრანსპორტირების და ლოჯისტიკის პრობლემები პასუხი ეხლაც არ გვაქვს პასუხი, რა მოხდა. წითელი ვარდი არ შემოვიდა, როცა ანუ მთელი წლის განმავლობაში ვემზადებით ამ დღისათვის და მოლოდინები გვაქვს, ანუ აი ჩვენ მოლოდინები უნდა გავმართლდეს მომხმარებლის მიმართ და საშნელება მოხდა წელს. გამიდარ იქიდან, რომ წითელი ვარდები არ ჩამოვიდა, ალბათ მოგიწიათ უშუალოდ მომხმარებლებისთვის უარის თქმა ან შეკვეთების გაუქმება, ხო? ესეც მაინტერესებს, თუ გამოიწვია გარკვეული ზარალი კომპანიაში და მოთხოვნა რამდენად დაფიქსირდა, მაგალითად წინა წლის მაჩვენებლებთან, თუნდაც პანდემიამდე მდგომარეობას რომ შევხედოთ. წინა წლებთან შედარებით მოთხოვნა ფაქტობრივად განახევრებული იყო და ამ ყველაფერს დაემატა ისე ვარდი საკმაოდ გაძვირდა. აღარ არის ისეთი ხელმისაწვდომი, როგორიც თქვათ პანდემიამდე იყო. გაძვირდა ასევე შესაფუთი მასალები, გაძვირდა ის ქაღალდები, რომელსაც ვიყენებთ. აი ყველა მასალა გაგვიძვირდა, ყუთები გაგვიძვირდა, რასაც ჩვენ ყველაზე ხშირად ვიყენებთ ხოლმე. და აი ჩვენთან მაოში ყველაზე დიდი მოთხოვნა წითელ ვარდზე არის. შესაბამისად 14 თებერვალს მოხდა ისე, რომ ბევრი მომხმარებელი გავანაწყენეთ სამწუხაროდ, მაგრამ ეს ყველაფერი ჩვენ და პრობლემა არის ის, რომ არ ვიცით მარტის თვეში იქნება თუ არა? პრობლემა არის კიდევ ეგეც, რომ ხო არ ვიცით მარტის თვეში წითელი ვარდი იქნება თუ არა. ამ დროისთვის თუ არის შემოსული მაღაზიაში შეკვეთები? დღის განმავლობაში არის ხოლმე შეკვეთები, ქედან გამომდინარე, რომ მაინც წლებია ბაზარზე ვართ, თუმცა აი ფაქტობრივად აი გუჭერს უკვე ქირის გადახდა, გუჭერს უკვე ხელფასები და ასე შემდეგ. ანუ ეს თუ შეეხო ეს მდგომარეობა უშუალოდ დასაქმებულებს, მაკუნა, რა მდგომარეობა უშუალოდ ფლორისტების და გაყიდვების მიმართ? მოგვიწიათ ახ კადრის შემცირებაც, თან რამოდენიმე ხნის განმავლობაში გადავდით ონლაინ რეჟიმზე, მოგვიწიათ დავიკეტეთ ასევე და ძალიან ბევრი სირთულე გავიარეთ ნამდვილად და ეხლა თან დაემატა ეს იმპორტი თან დაკავშირებული პრობლემები, როცა მთელი წლის განმავლობაში ყვავილების მაღაზია ველოდებით, ჩვენთვის ეს ეს ახალი წელია ფაქტობრივად, ეს დღეები ძალიან დატვირთულია. რა არის ამ შემთხვევაში გამოსავალი მიღმა იმისა, რომ წითელი ვარდი რა თქმა უნდა ჩამოვიდა, შემოვიდეს ქვეყანაში, რაც ყველაზე მოთხოვნადი ყვავილი ალბათ საქართველოში? რა არის გამოსავალი, მაგრამ რა ტიპის მხარდაჭერა გჭირდებათ საჯარო სექტორისგან და თუ გაქვთ ამაზე კომუნიკაცია, მაინტერესებს? რთულია, იქიდან გამომდინარე, რომ შემომტანები ვინც არიან, ალბათ პირველ რიგში მათთან უნდა მოწესრიგდეს ეს სისტემა, ანუ ჩვენ რაღაც პასუხს ვერ გვეუბნებიან, რა პრობლემები შეიქმნა на этапზე და ასევე გითხრათ, რომ ძალიან გაგვიძვირდება სადღესასწაულო დღეებში ვარდი და შესაბამისად არ იცის მომწოდებელმა შეგვიძლია თუ არა გამოვწეროთ იმ ღირებულების ვარდი. აი გვიღის თუ არ გვიღის, შეძლებს თუ არა მომხმარებელი, ანუ საქართველოში შექმნილი სიტუაციის გამო, ანუ შეუძლია თუ არა უკვე აი 12 ლარი გადაიხადოს მომხმარებელმა ერთ ვარდში, ან 13 ლარი. იქიდან გამომდინარე, რომ უკვე ადგილობრივ კენიაში, ეკვადორი, ან საიდან ცხდება ვარდის მოწოდება, ძალიან ძვირდება.
მაგრამ არის იმის საშიშროება, რომ საქართველოს ბაზარზე განახევდეს ყვავილების მაღაზიები, ან მათ შორის Mao Flowers-ის შემთხვევაშიც მაინტერესებს, და არის თუ არა დახურვის საშიშროება? იმედი მაქვს, რომ არა, თუმცა რამოდენიმე მაღაზია თვალს ვადევნებთ ხოლმე, ვიცი რა, დაიკეტა და ძალიან რთულ სიტუაციაში არიან ჩვენი კონკურენტები, ასე ვთქვათ, მაგრამ ჯერჯერობით ვინარჩუნებთ. იქიდან გამომდინარე, რომ აი მართლაც მთელი გულს და სულს დებთ ხოლმე ამ ყველაფერში, თუმცა აი წელს ძალიან გაგვიჭირდა. ეს გამოწვეული ალბათ ფასების მატებით თუ უშუალოდ ამ ტრანსპორტირებით? ფასების მატებით, შექმნილი სიტუაციით. მგონია, რომ აი რაღაც აღარ არის ეს განწყობა და ეკონომიური მდგომარეობა, რაც წინა წლებში იყო და აი ეს ყველაზე აი თვალსაჩინოა ხოლმე ჩვენთვის, აი გასულ წელთან შედარებით. წელს ფაქტობრივად ნახევარი იყო ჩვენ შემთხვევაში მომხმარებელი. ასევე მაინტერესებს სალონის მიმართულებით, რომელსაც Mao's ქსელი აერთიანებს, რა ხდება უშუალოდ სილამაზე სალონის კუთხით, რომელიც თქვენს ოპერირების ქვეშ არის? რაც შეეხება სილამაზე სალონს, ანუ პროდუქცია ძვირდება ყველა მიმართულებით და ანუ შესაბამისად ძვირდება ჩვენი მომსახურებაც. აქედან გამომდინარე, აი ახლა ეს სეზონი ფაქტობრივად ისედაც ნაკლებ დატვირთულია, დიახ. ველოდებით გაზაფხული-ზაფხული სეზონ სალონის შემთხვევაში და როგორც წესი, ანუ მაგათად 2021 წელს გაზაფხული-ზაფხული სეზონი როგორი იყო? შედარებით ნორმალური, მაგრამ მაინც უფრო რთულად გადავიტანეთ. გაგუჭირდა მაინც რაღაც რამოდენიმე ხნის განმავლობაში ქირაც და ხელფასების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და როგორი არის მოლოდინები? ამას კითხავთ და დავასრულოთ და იმედია უყურეთ, რომ ყველაფერი გამოსწორდება და ჩარდება ჩვეულ რიტმს დაუბრუნდებით. თუმცა აი ეს გაძვირებული პროდუქცია არ ვიცი რამდენად. Mao, ჩვენ საუბრობდით რამდენიმე წლის წინ, როდესაც არ ყოფნიდათ კვალიფიციური კადრები უშუალოდ ყვავილების მიმართულებით. დღეს თუ არის ეს კადრები და შეგექმნათ თუ არა პრობლემა, რომელსაც კერძო სექტორის წარმომადგენლები საუბრობენ? ანუ კადრების სიმცირე და დეფიციტი ისევ არის ბაზარზე ჩვენი მიმართულებით განსაკუთრებით. ანუ ძალიან რთულია კარგი სპეციალისტი ეს მოპოვნა დღესდღეობით თბილისში. თუმცა ჩვენ ჯერჯერობით ვინარჩუნებთ ჩვენ სპეციალისტებს და ყავს კარგი, საკმაოდ წარმატებული ადამიანები, თუმცა როგორც ვთქვი, ძალიან დეფიციტია ამ კუთხითაც. ძალიან დიდი მადლობა, საინტერესო. მადლობა თქვენ. ის მაკუნა გაბუნია, Mao Flowers-ის დამფუძნებელი იყო ჩვენ თერთად პირდაპირ ეთერში.